მარიამ ქურდიანი და სოციალურ ქსელშიც მარიამ ქვედა ტირე ქურდიანი. ჩემს გამომწერებს თავაზობ ჩემს მიერ მომზადებული საკვების ფოტოებს, ასე რომ ვთქვათ, როდესაც სახლში ან მეგობრები მოდიან, ან უბრალოდ ოჯახისთვის ვამზადებ რაიმეს, მომზადებამდეც, ანუ პროდუქტებს რაღაცა ვაწყობ, ვამაზად, ასე რომ ვთქვათ, ვიღებ ფოტოებს შემდგომ მომზადების პროცესში და უკვე დასრულებულ ფოტოებსაც. სოციალურ ქსელებში ძალიან ცოტახანია, რაც გავხდი აქტიური, იმიტომ რომ აქამდე დახურული პროფილები მქონდა. რატომღაც გადავწყვიტე, რომ გავხსნა ეს ჩემი ინსტაგრამ გვერდი კონკრეტულად და ჩემთა გასაკვირად და მოულოდნელად რამდენიმე დღეში რამდენიმე ათას მიაღწია ჩემი ფოლოვერების რაოდენობამ და სწორედ მაშინ მივხვდი, რომ ღირს ამ საქმით დაინტერესება და მივყვა ხელი ინფლუენსერობას.